შენ ბრატ, იმედია მარცხნივ მიდიხარ, ხო მიდიხარ შენ მარცხნივ ბრატ? არა? კაი ბრატ. მაშინ გაგატარებ და მერე წავალ მე მარცხნივ. გამიჩერე ერთი ბრატ, ჯიგარ. რა ქარია, ბიჭო, წამიღებსო? მივდივარსო. რა არის ეს? ეს ქარი კი არა, ტორნადოა. ოპ, ტოსტერი. არ გააჩერო მაინც ახლა, ხო გადმოხვედი, ბრატ? აი აქ არის. მოდით ამას კადრში ჩავუდგეთ. ოპ, спасибо. აი ამ ქუჩაზე, აი აქ same o. თუ გევასებათ ბურგერები, დამიჯერეთ, გასინჯეთ და სხვა ბურგერებში ვეღარ წახვალთ. ადრე ქონდათ პრობლემა რაღაცა, ცუდი კარტოფილი ფრი ქონდათ. მაგრამ ესეც შეასწორეს. Wait, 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 wait. Shall not pass! ობა, ესეც გაჩერება. გამარჯობა. კი ბატონო. აი, ალბათ რატომაც გაგაჩერეთ, ხო? იქ რუსთაველზე ხო? კი, მესმის. აქ ალბათ ასახსნელი მაქვს, აი ამ დარღვევაზე მიდის საუბარი. კი, ნამდვილად დავარღვიე და არ ვუარყოფ, მაგრამ იმიტომ კი არ დავარღვიე, რომ ყველაზე ჭკვიანი ვარ ან ყველაზე ნაკლი. მსჯელობდი მარტივი ლოგიკით. აქ რადგან ავტობუსებისთვის შეიძლება პირდაპირ სიარული, ასევე ბაიკერებისთვის შეიძლება ბასლაინში სიარული, თავი მეგონა ბასლაინში და დავდიოდი პირდაპირ. აწი აღარ დავდივარ. კი, დებილი ვარ, მაგრამ ეგეთი ვარ. აი პროვა. დამოჯერ ხო, ანუ მესმის დავარღვია, ვერაფერს ვერ ვიტყვი. ესეც ჩემი გამართლება, მაგრამ არ უნდა დარღვიოთ. დიდი მადლობა. მოგზაურობა მიყვარს და მინდა მთელი საქართველო მოვიარო. ორასიანი. 1-0 მოაკეთე. მადლობა, ნახვამდის. კი. ეხლა ნახვამდის. ეს ჩემი პირველი ჯარიმა. ნუ დავარღვიე, გადავიხდი, ვერაფერს ვერ ვიტყვი. ცუდს. მოსახურება 10 ой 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 ой. არავინ არ გიპარავს. ნუღელავ ბრატ. მომსახურეობა 10-დან 10. სარკეები მაინც დავაყენოთ. Accept. აი, ლამაზია მომენტს ის მითხრეს. ისიც იმაზეც მადლობა. აჰა, ეგეც კონტენტი პრინციპში რატომაც არა, ხო?